არ მელოდით, არც მეგელოდით. აი ეკრი. კვილი მკვიო და არ ვიცინებ. ბალიოც მინდა, მაგრამ წამალი არ დამილევია. იმიტომ რომ ჯერ მომშვიდა. აღნიშნავ იმას, რომ პირველი საათი ხდება. მაგრამ როცა ხშია პირველი კი არა. 24-7 წე ჭამე რაც კიდე, როცა კიდე რა ნაირთაც კი. ყველა სწია. ზოგ საწოლში, ზოგ ტახტზე. მე რო ვიყურე. მივხვდი რა ძილის დრო არ არის. და უნდა ჩაიდავლი. მარტო ჩაი კიდე არ მიშველეს. თევზი რომ ჭამე გავიბერე წყლისმით და რაღაცა სხვა უნდა ხნა რა. თორე ამაღამ აი სოფელში რო წყალი იყიდება და მანქანები დადიან ხოლმე ლაყლაყით აი გევიული. ეს ეხლა მთავარი ამას რა შევატანოთ. წამალი გაკეთებულ საჭმელებს მაცივარში არ ავდგავ, იმიტომ რომ რატო ცივა, ისედაც მაცივარი არ უნდა. და შემოიტანა ძალიან ბლომად ბულგარული წიწაკა მოწვერისა და აქ. ხოდა. აბა მითხარით უცბად რა გავაკეთო. ეხლა არა გაცხვალი. ხოლე, თამუნა უნდა მოვიდეს, ხუჩა უნდა მოვიდეს, მარუსკა უნდა მოვიდეს, ჩვენები მოდიან ერთ სიტყვით და ტრადიციულად გამოიღო ვაჟბატონმა. ქალხოს ადები თუ არ შეუწვე ხლა ძმას. თამუნა თუ უყურებ არ უთხრა. და ისა, საქონლის რბილი. აჰა, საქონლის რბილი არა წერია. მე მაწერინებს ხო? ეს ხმელი ეტყობა საქონლის. ჯენ დაგეწოსა. რა მივატანო? აი მე საყურები გავიკეთე თან ნახე რომლები. ეს დაიცა ჯერ საყურებს გეტყვით და მერე ამაზე. გახსოვთ მაგნოლიაში რო ვიყავი და რო თქვი საყური გავიკეთე მე ერთი გავიკეთე და მეორე ვერა. ხო და ბარბარეს უთხარი წეღან ძილის წინ რომ ბარბარე მეთქი შეხო გააგდქო თოფის пистолетис пистолети ту пистолети რაც არის მოკლედ რაც ახურეტავს კიო მაქვს და მეთქი მომეცი უნდა გავიკეთო ცოტა ხანი მეკეთოს მეთქი ეს ხო გავიკეთე ამაზე ისედაც ვიკეთებდი ეს იყო პრობლემა აი შეხედეთ აი ეს აი მას აი აი მას შეხედეთ ოღონდეს უკუღმა მიკეთე იქიდან გამოვიხვრიტე აქედან არ შედიოთ არც იქიდან გამოდიოთ მაგრამ აქედან ვცადე და უკვე იქიდან გამოვიდა რომ იტყვენა ია ახლიდან გავხრიდე ყული და ავდე კიდე ისე მაგ ყული და ბუჟებული და გასიებული ბიბილო სპირტიც კი დავისავ ქენი მაგრამ უკვე სამაგრ გავიკეთე ზემოდან იყოს ეტაი ნეტაი თქვენ ხო ეხლა რა შეხება ამას შეხედეთ ყველა შეხედეთ 1 2 3 4 ამის ქვეშ მისწია 3 ცალი 5-6 რამდენი მანიკური მაქვს. ხო და ხა რა სავაკეთებდი? ბავშვები რო გოგოები რო წვებოდნენ, იქ მილაგია თეთრ შკაფზე ეს მანიკურები და რაღაცები და მოკლედ გადავახარისხე, გადმოახარისხე, დავაბინავე, დავალაგე, წამლების ყუთი დავალაგე, რაღაცა ეს წვრილმანები რო ხო ის უჯრაში რო გილაგია. ხვალე იმის დრომა გარეთ უჯრაში. ერთი პატარა უჯრა სადაც არის. ხა ჩამოგიდული. თმისამაგრები, რეზინები, ნინოს მაგრატელი. რომელსაც ნინოს ხმარობ წვრილი რეზინების სავარცხელი აი იცი როგორ უჯრა რო გამოხსნი ამოქეკავ მიყრი მოყრი რო აი ეგ რო არალაგდება ეგეთი უჯრა ყოლას აქ ხვალ დავალაგებ 1-2 კვირა გაკაჩავ სანამ ნინო მივან ხო და ეგ წვრილმანებს ვალაგებდი და რაღაცები ხო გადავყარე და დავტესტე რა მოკლედ რომელი მანიკური ვარგა და რომელი არ ვარგა
ხოდა აქ რომელიც მისვია ყველა ვარგა სულ ხოდა ამიტომ შევინახე ხვალ გავიცლი ეს ერთხელ იყოს აი ეს ორი ფერის ის მომეწონა თანხვედრა აი ეს ვნახოთ ხვალ აჭკვაზე ვიქნებ იქნებ წავისვა კიდეც თან ცოტას გამიმაგრებს ხო იმ იოდმა მიშველა სხვათაშორის და თანაც ძალიან მაგრად ხო ეხა მე რო გაგარებ ამასობაში გამიცივდება ჩაიდე ხო ფიქრობ რა მივატანო ერთი რაღაცა ვიყურებს და ცივიდან და ხო ვიცი ხვალე ერთმა სულიერმა უნდა მკითხოს რომ სხვა რა შეფთხვევი მე რა უთხრა ხუთხემ кайკაც. რა უკრაკოც გებრიები. და ბავშვებს რა უთხრა დილას. სამათ რომ აქვს გაყოფილი. აი, ნახე, სამათ. არა, მართლა უნდა მოსოდე და ხო არა ვარ არა. დავდგა 1-2 საათი იყოს კიდე და მე შეჭი. არა. აი, სულ უნდა მოსობა გამომივა ეხლა. უყოთ მართლა. სხვა რაღაცა შევჭოკოთ, საჭმს მეტი და არა. მაგალითად პური და კარაქი თაფლი კიდე რა როგორ არა ყველა გამოდეთ უკვე ის სადუნდა დამელოდოთ კაცო შტატივი არა მაგარ გადაგაყირავთ აი ხო არ მიყვარს დაგაპაუზებთ აჰა ოი აი დავიწყო აჰა პეტი კროასანი ხოლმე გავხსნი აჰა ბავშვებმა ნამცხარი წამირთვან მე შინაური ქათმის გულმკედის ხორს მიუცეცხლა იმათეს მიირთ ეხლა მას უნდა თებში ნუ ჯამი მაინც ძინა ვიდეო იყო ნინოს კუჭს ვატყუებდი კიდე რაღაც ხარ რაღაცა თქვი ეხლა ჩემსას და ვიპოვე ქათმის ხორცი სასისკი და ის უყარს სალა ი ესეც ხუკავს ჩვენს ბიჭიანაკ. მე არ ვიცი. მე არ ვიცი დღეს საათი დროს წუთი. შეიძლება ჭამი. აჰა. ხო, ეხლა დამხურა. ამის კაი საქონელია და იცა ლიმონის ხო უნდა. აი, ისე იში. всё, დამხურა სწორია, ბევრების ვიყო იქით და ცოტა ვარ. ამას პურიც უნდა. ესე ისწავლოთ. ხო. ნასკები საქმე მკითხეს წეღან. რა ქენიო ნასკებისა? სულ დავაწყვილეთ მე დანინო. სულ დავაწყვილეთ. სულ და დამჩა 6 ცალი. სად არის? ცალი. ვერ დავაწყვილეთ. წერალ მაღაზიაში ვიყავი და რამდენიმე ზობელი შეხვდა იმდენ სუყურებდი ფეხზე. რა ვიცი, დილას ისეთი ქარი იყო, რომ ეჭვი მაქვს ვიღაცას ადვია. ან როი ხმარებს მაგათათ ლაშანასკებს და რო ამოეწურება უჯრაში ნასკები, ვეტყვი რომ მე ჩაგაცმე მეთქი, ანუ რო აღარ იქნება უჯრაში ნასკები. ეტყვი შენ არ დაიხარო მე თვითონ მეთქი და ცალ-ცალს ამოვაცმე. დავჯერ რა გაიგებს? ეგევე ჩუსტებსაც ჩავაცმე. ან ფლოსტებს კი არა და ბათინკებს რაღაცა და გადაუბანდავ, რომ ფერი არ დაინახოს. მაინც კი ვეღარ არჩევს, პარა. ვაიმე. დავჭეჭე. მაინც კი აღარ შევეღარ, ვეღარ არჩევს, ახლა სადაც პულსი თვლის, ფერსაც ვეღარ გაარჩევს. აჰა. ავიდი ხო. ხო, კარგად შემოგიქროლეთ.
ესეც ისე. ესეცა და ისეცა. ხო, ნასკებზე უნდა მეთქვა და რაღაცაზე უნდა მეთქვა, რომელიც არ მაგწონს. წავედით, ორი ჩაი გამიცემდება. ხო, მოვასწრები ბაიც შემოკრო. აჰა. ეს ტრადიცია არის ამ ტელეფონის რა. კარგი შეკაი ადამიანები ხარ ჩვენთე. 10 წუთი ვიყავი თქვენთან. დავედი ხარ. აბა, ჰედაბა. ხვალამდე.